დაკვლავ საქართველოს ვეფხისტყაოსნის საჯარო კითხვის დღე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს დილიდან მოხალისეები რუსთაველის ვეფხისტყაოსანს ხმამაღლა კითხულობდნენ. ღონისძიება წელს უკვე მეათედ მოეწყო დაარსების დღიდან სხვადასხვა წლებში ვეფხისტყაოსნის საჯარო კითხვა ბათუმში, თბილისში, სენაკსა და თამარაშენში გაიმართა. საქართველოში არ არსებობს ოჯახი, სადაც ვეფხისტყაოსნის ერთი ეგზემპლარი მაინც არიდოს. არც თუ ისე შორეულ წარსულში ეს ტრადიცია უფრო მასშტაბური იყო. ყველა სოფელში არსებობდა ადამიანი, რომელმაც ვეფხისტყაოსანი ზეპირად იცოდა. ბაბუაჩემმა ზეპირად იცოდა თავიდან ბოლომდე და ალმანახი იწერებოდა, სახელი და გვარი ნესტორ გოკაძეს შეტანილი არის იმ ალმანახში. ვინც იმ დროს იცოდა თავიდან ბოლომდე. ბაბუაჩემი იყო წერა-კითხვის საზოგადოების წევრი. Да შეძლო 25-26 წლის ასაკში სკოლა დაარსებინა ქალაქ ქუთაისში. ქალბატონათელას ოჯახში 19 საუკუნეში გამოცემული ბაბუის პირველი ხელფასით შეძენილი ვეფხისტყაოსანი ინახება, რომელიც ბიბლიოგრაფიულ იშვიათობად ითვლება. წინაპრების დატოვებული ნივთი მისთვის ყველაზე ძვირფასი ოჯახური რელიქვიაა. ვეფხისტყაოსანმა ისევე იმოქმედა აი ამ ქვეყნის ეთნოტიპის ჩამოყალიბებაზე, როგორც ენამ, როგორც ტერიტორიამ, როგორც ჩვენმა რელიგიამ. პირველი ბეჭდური ვეფხისტყაოსანი ზუსტად 300 წლის წინ გამოიცა. 2012 წელი კი UNESCO-მ ვეფხისტყაოსნის წლად აღიარა. დღეს მთელი დღის განმავლობაში სახელმწიფო უნივერსიტეტში რუსთაველის პოემას სხვადასხვა თაობისა და პროფესიის წარმომადგენლები ხმამაღლა კითხულობდნენ. დიდი მწერლების ნაწარმოებებს კითხულობენ მთელ მსოფლიოში. და ჩვენ 10 წლის წინ გადავწყვიტეთ, რომ საქართველოში ჩვენი სულიერი კულტურის, ჩვენი სიტყვიერი კულტურის ყველაზე უფრო გამორჩეული ძეგლის ვეფხისტყაოსნის საკითხვა დაგვეწყო. დღევანდელ ღონისძიებაში აქტიურად იყვნენ ჩართული სტუდენტები, ისინი ყველაზე საპასუხისმგებლო გამოსვლისთვის ემზადებოდნენ. გამოვიდე ხომ და წავიკითხო ხმამაღლა კარგად. ძალიან საინტერესო საღამოა. პოლის პერიოდიდან მოყოლებული არ მქონია შეხება სამკუთხარო დამწიფთან. და დღეს კიდევ ერთხელ გადავეშვი შოთა რუსთაველის მიერ შექმნილ ამ არაჩვეულებრივ სამყაროში. შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი, რომელიც მსოფლიო პოეზიის შედევრად ითვლება, დღეს რამდენიმე ათეულმა ადამიანმა წაიკითხა. ვეფხისტყაოსნის საჯაროდ კითხვის დღე მომავალი წლის 17 ივნისს კვლავ გაიმართება.